მოგესალმებით, მეგობრებო, რა თქმა უნდა, თავისუფლება მზია ამაღლობელს და თავისუფლება ყველა პოლიტპატიმარს. მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა, ვადევნებ თვალს საქართველოში მიმდინარე მომვლენებს, ვადევნებ თვალს ყველა ადამიანის აზრებს. და გაჩნდა უკვე იდეა, რასაც ისე დიდი ხანია ვამბობდი. მთავარი მაგისტრალის გადაკეტვის და მე პირადად მივესალმები, რა თქმა უნდა. ეს გამოიწვევს თვითმბრუნვის შეჩერებას, გამოიწვევს უკმაყოფილება მეზობელი სახელმწიფოების, მათგანაც წამოა ზეწოლები, მაგრამ ეს ცოტა რთული შესასრულებელია, რთული არის, ასე ადვილიც არ არის. ამიტომ ვთვლი, რომ საჭიროა ასევე დაიძაბოს სიტუაცია უკვე ქუთაისშიდანაც უნდა მოხდეს ცენტრალური მაგისტრალის გადაკეტვის ცდილობა ყოველ შემთხვევაში, ბათუმში, სარფთან ახლოს უფრო წვრილი გზა არის, მე როგორაც მახსოვს, თუ მე არ გაუკეთებიათ, მაგრამ მეტი არაა ჩემი მაგის რამე გეკეთებიოთ. იქაც უფრო ადვილია გადაკეტვა და ყველა კუთხეში ასეთ კახეთის მიმართულება უნდა ჩაიკეტოს, რათა მათ ვერ მოახერხონ ერთ ადგილას, თქვათ ნატახტართან პოლიციური ძალების და სპეცნაზის მობილიზება ვერ მოახერხონ. ამიტომ ყველგან ძალიან ბევრ ადგილას უნდა გააჩინოთ ცხელი წერტილები, სადაც დაჭირდებათ პოლიციელები, დაჭირდებათ სპეცნაზელები და ვთვლი, რომ დროა უკვე დადგა დრო, რომ თანაბრად ყველა სოფელი, ყველა ქალაქი ავიყოლიოთ და უამრავ წერტილზე გაჩნდეს ცხელი წერტილი, უამრავ ქალაქში გაჩნდეს ცხელი წერტილი. ისეთი ქალაქები, სადაც ჯერ კიდევ ერთი აქციაც არ ჩატარებულა, არის სამუშაო და ვთვლი, რა ვიცი, შეიძლება ვწდები ახლა და ბოდიშუხტი ყველას, მაგრამ თუკი პოლიტიკურად არ გააქტიურდა სიტუაცია საქართველოში, თუკი პოლიტიკოსები უკვე არ დაიწყენ ზრუნვა და თავის ფრონტი არ გაშალენ, ისე გაგვიჭირდება ყველაფერი. ამიტომ რაღაცნაირად ვთვლი, რომ ამ პოლიტიკოსების და პოლიტიკური პარტიების თამადობით, რომლებიც იძახიან ჩვენ გადავლახეთ თუ არა და ყველასთვის გაყავდა არჩევნები და ყველა პარტია უნდა ჩაერთოს, იმიტომ რომ ამ მოთხმა პოლიტიკურმა ძალამ ვერ შექმნა და ვერ შეძლო ამ ხელისუფლების ცვლილება. ის უნდა გაფართოვდეს, კარგი იქნება, ერთმანეთთან მოლაპარაკებას ვერ ახერხებენ, თუ აქციებს გაუმართავთ პოლიტიკურ პარტიებს ოფისთან და გაუმართავთ ოფისთან და მოუწოდებთ დააძლიონ ამბიციები, დააძლიონ კუდაბზიკობა, დააჯდნენ და დაწერონ გეგმა, დაწერონ შეათანხმონ, დაწერონ საარჩევნო კანონი, რომ უცებ დადგება დღე, როცა ესენი არჩევნებს დანიშნავენ, აი ადამიანებს გაუჩინონ გაცდა, რომ აი ამ კანონით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მეხმიანება და მეუნება, იგივე თუ კანონი თუ დარჩა, იგივე ადმინისტრაცია თუ დარჩა, იგივეს გააყალბებენ და უნდა დაიწყონ უკვე ამაზე ზრუნვა, უნდა შექმნან საკონსულტაციო საბჭო, სადაც მოიწვევენ არა მარტო მოთხ პარტიას, არამედ სხვა პარტიებსაც, რამე ყველას გაუყავდა ეს არჩევნები, ვერ გავიგე რა იმგეს არ გაუყავდა. მოიწვევენ სხვა პარტიებსაც, საზოგადოების წარმომადგენლებს, ახალგაზრდობას და დაიწყებენ მუშაობას ახალი ქვეყნის შესახებ, რაც ცვლილებები უნდა შევიდეს კონსტიტუციაში, რაც ცვლილებები უნდა შევიდეს საარჩევნო კანონში, როგორ უნდა დაკომპლექტდეს ადმინისტრაცია. გამზადონ, რა ვერ შეთანხმდნენ, მერე უნდა დაიწყონ კამათი, არა მე ასე მაწოვს, არა მე ისე მაწოვს, თუ მანამდე კონსულტაციით, ერთად ჯდომით, საერთო
საერთო აზრი ჩამოაყალიბონ და ახლავე დადვონ როგორ აპირებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაშლას რა ეს უბედურობა არ იყოს ერთი ადამიანის ხელში ამდენი პოლიციური ძალა კონცენტრირებული როგორ აპირებენ სასამართლოს რეფორმას ამაზე დაიწყონ მუშაობა ეს დაანახონ ადამიანებს რომ ჩვენი მოსვლით ამგენის წასვლით აი ეცვლებები იქნება განათლების სისტემაში ეცვლება იქნება სასამართლოს სისტემაში ეცვლება იქნება შინაგან საქმეთა სამინისტროში ეცვლება ეკონომიკაში ეცვლება იქნება საბანკო სისტემაში რომელიც აღჩობს ადამიანებს და ასე შემდეგ ეს მერე კი არა ახლა უკვე კონსენსუსით საზოგადოებასთან შეთანხმებით უნდა მიიღონ, უნდა დაწერონ, უნდა გამოაქვეყნონ და აი ნამდვილად ვთვლი, რომ ამ აქციის მონაწილეებმა თუ კი ეს რამდენიმე კვირაში ამას არ გამოიფხიზლებენ და არ გააკეთებენ აქციები უნდა გაიმართოს უკვე იმ პოლიტიკურ პარტიებთან, რომლებიც თავს დებენ, რომ აი ჩვენ ვართ და ჩვენ გადავლახეთ და თურმე ისინი არიან მარტო და მეტი არავინ ამ ქვეყანაში. რავი, მე ნამდვილად ასე ვფიქრობ და ეს თემა შემომა განჯისთვის დაბანახოთ ნიჰილისტურად განწყობილ ადამიანებს, რაც შვილებები იქნება, როგორ აისახება მათზე, როგორ აისახება სოციალური მდგომარეობა მათზე. რასაპირებ შრომის კოდექსი როგორ შეიცვლება და როგორ დაუახლოვდება ევროპულ შრომის კოდექსს ესენ დაწერეთ რა დაწერეთ წინასწარ დაწერეთ და აქვეყნეთ და იარეთ რეგიონებში ამას მოუწოდებ პოლიტიკურ პარტიებს რეგიონებში თბილისი არ არის მარტო საქართველოა თავის სიგნალიდან დაწყებული თუ ბოლოწეტილიდან, კახეთის ბოლოწეტილიდან დაწყებული დამთავრებული გაგრამდე და ბათუმამდე, სარფამდე. აი ესაა საქართველო, ყველა ვართ საქართველო და არა მარტო თბილისი. გაიტანეთ ცხელი წერტილები რეგიონებში. მადლობთ ყურადღებისათვის.